კათარზისის ბენეფიციარები აგრძელებენ მათთვის გამოყოფილი დახმარების მიღებას. პანდემიიდან გამომდინარე ბენეფიციარები შენობაში აღარ იკრიბებიან, რათა მათი ჯანმრთელობა დაცული იყოს. საკვების მიღებას ახლა ღია სივრცეში რიგში დგომით ელოდებიან. Მე მგონია დღეს ყველა სჭირდება ეს დახმარება, იმიტომ რომ მე არ მინახი ჯერ ისეთი ადამიანი, რომ იყოს კმაყოფილი რა ამ ცხოვრებით, ამ წუთში. ხო და იქნება გამოკეთდება კაცო, ასე იქნება, აბა. მე ყველაფერს ვღებულობ. თავის დროზე მართლა ყველაფერს ვღებულობ. ეს ხალხი სახშიც მოდიოდნენ. მოქონდათ პროდუქტები და ახლა ეს რო შეიქმნა, მოთაც ეს შინიათ, ყველაფერს გვეშინია დღეს უკვე. ეხლა ის გამოწონეთ ვრძანებდა, რომ ჩვენ თვითონ უკეთესი არა, რომ ჩვენ იქიდან ვიღებდეთ საჭმეას, კი, მართალია, მაგრამ არა, ამასაც მე რა, მე ამაზე არ ვარ უმადური. აქედან დაჩუდიათ, გვემსახურებიან და ძალიან დიდ პატივს გვცემენ. და ჩვენ არაფერი არ გვაკლიან ხალხებს, პირიქით, მადლობის მეტი რა უნდა ვთქვა. მიუხედავად არსებული სიტუაციისა, კათარზისში აცხადებენ, რომ ბენეფიციარების დახმარებას ყველანაირად ცდილობენ, იქნებ ეს საკვები პროდუქტი თუ გათბობისთვის საჭირო შეშა. ზამთარი ყოველთვის ჭირვეულია ჩვენი ორგანიზაციისთვის, მაგრამ ფეროშენადობთა ქარხნის დირექტორის ბატონო ვასილი ელისიანის მათი ადგილობრივი ხელმძღვანელობის მიერ ჩვენ ყოველთვის თანადგომას ვქნობთ და ეხლაც ამ ზამთრის პერიოდში მათ აი ერთი თვის წინ მოგვიტანეს შეშა, რომელიც დავარიგეთ ბენეფიციერებზე, ვინც სარგებლობს შეშის ღუმელით. და სახლში ერთ სიტყვით ნორმალური გარემო აქვთ, მაგრამ ამ პანდემიამ, რომელმაც ყველანაირად დააზარალა მსოფლიო, ჩვენც რაღაც ესეთი უარყოფითი მხარეები გვიჩვენა. რამდენადაც რეგულაციის მიხედვით ვერ შემოყავს ხალხი შენობის შიგნით, სადაც სითბოა სიმყუდროვეა, მაგრამ არის გავრცელების შიში. ამიტომ მათ შიგნი ვერ შემოყავს და იძულებული ვართ მივაწოდოთ ფანჯრიდან თავიანთვის განკუთვნილი ულუფა. შეხედეთ დღეს როგორ ხდება ეს პროცესი. უხერხულებას ქმნის ის, რომ სიცივეში აი მათ უწევთ რიგში დგომა, მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ სწრაფად გავიდეს ეს რიგები და ხალხი არ გაცივდეს, ან რაიმე პრობლემები არ შეექმნას. ჰუმანიტარული კავშირი კათარზისი 2002 წლიდან არსებობს და ეხმარება მათ, ვისაც ყველაზე მეტად აქვს ამის საჭიროება. კათარზისი დღემდე შემოწირულობის ხარჯზე ფუნქციონირებს და ამ დროისთვის 100-ზე მეტ ადამიანს ემსახურება.